რეაგირება მოყვა თუ არა მარტო? რეაგირება მოყვა, კი. არა, პოლიციას არ გავუჩერებივართ, არ მithქვია რომ. ის სურათები დარჩა თბილისში, ოღონდ სად არის არ ვიცი. იმ ადამიანმა დატოვა. დიახ, მე არ ვაპირებ ჩემით გავდგე არჩევნებიდან. ამის ისინი მიიღებენ შესაბამის გადაწყვეტილებას. არის ზეწოლა. მე არანაირი პრობლემა არ აქვს. გნია გზები არანაირი პარლამენტისკენ. და შემიძლია ღიად გითხრა, დიახ. რა მოყვა რეაგირება ცენტრიდან? ველოდებით. ადიგეში. პირველი ცოლშვილიდან, პირველი ბევრი ადამიანი მყავს გადარჩენილი, დაწყებული მტკვრიდან და დამთავრებული ურეკით და აი ამ ადამიანებს, ჩემს ვფიქრობ მეგობრებს, ექნებათ ინფორმაცია ყველაფერზე. თითქოს და ძველი შტაბის კოორდინატორების და ასე შემდეგ. ანუ ბატონო დედი ამ სიას აძლევთ ამ პირობებს და მე გასაწყვეტია. რა თქმა უნდა. არ არის პრობლემა. იმიტომ რომ თქვენი პრესკონფერენციების რიცხვი მიუთითებს ამაზე. ეს პასუხს რაც შეეხება ძალიან გამართლა. სიებთან დაკავშირებით გვაინტერესებს ბატონო გოდერძი, ანუ რა რის საჭირო ხვალ 5 საათზე ამის გვარებს თქვენ გაიგებთ, დღეს კი საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები. თუ სურვილი ექნებათ, მე მზადა ვარ ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ამინდში დავდგე მათ გვერდში, ისინი ყველა ჩემი ოჯახის წევრია, ჩვენ ერთი ოჯახი ვართ და ღირსეულად გავიმარჯვოთ აი ამ ფაქტიურად ბრძოლაში. მე ხვალ უკვე დეტალებში, სახელებით და გვარებით თქვენს წინაშე 5 საათზე ბრიფინგზე გავაჟღერებ, თუ ბატონი ნუგზარი ხვალ 5 საათამდე არ მოიხსნის კანდიდატურას. თითქოს და ძველი შტაბის კოორდინატორების და ასე შემდეგ.